ვიდეო ეთერში და ვისაუბრო თემაზე ძალიან საჭირბოროტო საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე მიმაჩნია ახლა დღეს ეს ყველაფერი რაც ხდება ჩვენი სიწმინდეების შეურაცხყოფა მართლმადიდებლური ქრისტიანების და ზოგადად ობიექტურად მინდა რომ ეს პროცესი განვიხილო, რომ ვიღაცამ არ დამადანაშაულოს მე, რომ აი ეს ადამიანი მხოლოდ ამას ლაპარაკობს, იმიტომ რომ ქრისტიანია რა. ძალიან მარტივად ვიტყვი, რომ ყველას მოგიხსენებათ, მოხდა ძალიან ცუდი მოვლენა ნამდვილად აღამახმად ხანის მერე და საბჭოთა კავშირის მერე. ალბათ ისიც ბოლშევიკები რო იყვნენ მოსული და ეკლესიებზე ზარებს რო ხსნიდნენ და ხატებს რო იღებდნენ და შეურაცხყოფდნენ, ალბათ ამის ასეთი რაღაცა მის მერე არ მომხდარა. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ მე ვფიქრობ და ჩემი ის არის შეხედულება არის ესეთი, რომ ხელისუფლებები ზვიად გამსახურდიას ხელისუფლების მერე შევარდნაძე იქნებოდა ეს თუ სააკაშვილი იქნებოდა თუ კოლაბორაციაში გარიგებული ნაცკოცები იქნებოდნენ, ხო, ნელ-ნელა ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ ქართველკაც დაეკარგა რწმენა. რა თქმა უნდა, საპატრიარქოს მონებთან შეთანხმებით ეს მარტო არ ხდებოდა, იმიტომ რომ ძალიან სერიოზულ ფულს იხდიან ამ ყველაფერში. გადახდილია, რომ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ ამ ამოძირკონ რწმენა მართლმადიდებლური. ხო, და ნუ ეს ამბავი ალბათ თქვენ პატარა პრეისტორიას რო გადავავლოთ თვალი, განსაკუთრებით იყო გამოვლენილი სააკაშვილის დროს მამა ბასილი რო საზიზღრად არა ადამიანურად რო გამოათრია ეს ეკლესიიდან და ფაქტობრივად მე არც მომერიდება ამის თქვა, მოწამეობრივად იქნა ეს ადამიანი ციხეში ჩაგდებული. და სრული დუმილი იყო საპატრიარქოს მხრიდან, ყველა დუმდა ამაზე და რა თქმა უნდა ახალისებდა ხელისუფლების ქმედებებს თავისი დუმილით რა. და ამან მოიტანა ის ყველაფერი, რომ მტრები უკვე ეკლესიას კი არ ესხმიან თავზე საქართველოში, არამედ ნებისმიერ დროში ჩედიან და ხატებს ესურიან ტალახს. ეს ქართველი კაცისთვის უკვე ეს ჩვეულებრივი მოვლენა გახდა. კიდე ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ვიღაცა ნატაფერაძეზე, მე არ მინდა ახლა დღეს აქცენტები გავაკეთო, აი ის პრეისტორიულ ადამიანს რო გავს თავისი იმითი, რა ქვია, ვიზუალით, მე არ მინდა აქ ვიზუალური თემით გავაკეთო აპელირება, მაგრამ გულახდილად გეუბნებით ამას, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება ამაში არის ჩარეული, ქართულ ოცნებას ამაში ფული აქვს აღებული საქართველოში რწმენის მოსასპობად და ესენი რომ დაჯდებიან იქ და ხარიბაშვილი იქნება თუ კალაძე იქნება თუ ეს პაპუაშვილი და სხვა ეს პატარა მაიმუნები, პრიმატები დიდ სამთლებს რო დაიჭერენ ასე ხელში და ხელზე ის რო აქვს გაკეთებული, რა ქვია, დამცავი, რომ სამთლის ცვილის ნაღვერდალმა არ დაწვას. აი ბიჭო, ქართველი კაცი არ ვარგა ადამიანად, გულახდილად გეუბნებით ამას თუ არა. აი სამთელი, რომელსაც ესენი ყიდულობენ და შეაქთ ეკლესიაში, ისეთი რწმენით ზუსტად ვიტყვი, სადაც უნდა გაუკეთო ამ ღორიშვილებს რა. და არ მერიდება ამის თქვა, იმიტომ რომ ზუსტად ამათმა მისცეს მუხტი იმას, რომ ეკლესიაში ხატებს აფურთხებდნენ დღეს და ეს ფაქტია, ეს მოვლენა რჩებოდეს და უშჯელი, გულახდილად გეუბნებით ამას. და თუ ვინმე გამოავლენ საქართველოში პატრიოტიზმს, თავდადებას, თუ ვინმე ხმასა მოიღებს იმისთვის, რომ რწმენას შესანახია ერში, ხო, ის ან განკვეთილია ეკლესიიდან, ან დასჯილია, ან ასე შემდეგ. რეაგირება სახელმწიფოს, როგორც სახელმწიფოს ამ ფაქტთან დაკავშირებით, აქ ნულოვანი. მე მინდა რომ განვიხილო ეხლა სამართლებრივად ცალკე, რელიგიურად ცალკე ეს საკითხი და მოვითხოვ თქვენს ყურადღებას და ვინც ამას ნახავთ მოგვიანებით გადააორცელეთ და რა თქმა უნდა მოასმენიეთ ყველას. და პოლიტიკურადაც თავისთავად ამ საკითხს გამოუწველია ეს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით რა, ვინ ანალიზს ვიტყვი, ვინ აკეთებს სარგებლობას აი ამ მოცემულობიდან, ვის აწყობს აქედან პოლიტიკური ქულების მიღება და ასე შემდეგ, ეკონომიკური, პოლიტიკური, საგარეო დაზვერვის მიმართულებიდან, ხო? აი რა აქტია ეს ამ ყველაფერს დაუსვამ ამ ბლოკში ანალიზს. ეხლა რა მითხა პირველ რიგში რო ვთქვა რა, კარგი, ვიღაცა ნატაფერაზე, რომელიც მე არ მიმაჩნია დებილად, გულახდილად გითხრა, ეს არის ჩვეულებრივი ელემენტი, შექმნილი
შექმნილი იმისთვის, რომ განადგუროს ქვეყანაში ჩვენი სარწმუნოება და ჩვენი რელიგია, ამაში აქ მაგას ფული აღებული და რა თქმა უნდა ეს დედაატირებული არსება არის ჩვეულებრივი საცეცები დიდი ელემენტების შედის ეკლესიაში, სამთან რაღაც პერიფერიაში კი არაკეთებს ამას. დღისით, მზისით, ქალაქის ცენტრში, მთავარ საკათედრო ტაძარში და შეურაცხყოფას აღენებს ხატს, იქ დასვენებულ ხატს, ხო? სახელმწიფო დუმს, ეკლესია სრულიად დუმს. ჯერ განვიხილოთ სახელმწიფოს ვალდებულება ამ ფაქტთან დაკავშირებით, ხო? საქართველოში უმრავლესობა არის მართლმადიდებელი ქრისტიანი. და ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ ეს გამოცხადდეს სახელმწიფო რელიგიად. რასაც ჩვენ სამწუხაროდ თავი ვერ დავადევით, იმიტომ რომ ძალიან დიდი ზეწოლა გვაქვს და ახლა მაღაზი არ გავაკეთებ აქცენტებს. საქართველოს მოსახლეობა მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს საპატრიარქოს უხდის 25 მილიონს. ეს არის აღიარება იმისი, რომ საქართველოს საპატრიარქოს აქვს ვალდებულებები ქართული შრომელი საზოგადოების წინაშე. გულახდილად გეტყვით რა, ვინც ებრძვის ხატებს და ისტორიულადაც იყო ესეთი ხატმებრძოლეობის ფორმები და როგორ დაასრულეს იმათმა, ახლა მე არ ჩავგვები აქ ისტორიას და არც მინდა სხვათაშორის ხაწერის საკითხებს შევეხო. მაგაზე შეიძლება გაკრუთ ვილაპარაკო, მაგრამ მე ახლა პირველ ეტაპზე გადმოვიტანე სახელმწიფოს ვალდებულება ესმის. საპატრიარქო დუმს სახელმწიფო სრულიად არც სისხლის სამართლის საქმეა აღძრული, ეს არის ჩვეულებრივი ვანდალიზმი, ყველანაირი რელიგიური დატვირთვიდან რომ გამოვიღოთ და გამოთავისუფლდეთ, ეს არის დაზიანება ინვენტარის, რო არ დავარქვათ იმას ხატი, ღმერთო მაპატიე, ჩვეულებრივ, როცა შედიხარ და ვანდალურ აქვს ჩადიხარ. არა მარტო ხატი, მე იმაზე აღძრავენ საქმეს, თბილისში ავტობუსში რო გახვიდე და სკამი დაჭრა, ესეც სისხლის მარტისთან ჩაულია და დაგიჭერენ. და შენ შედიხარ ეკლესიაში 1000 მურწმუნის როგორ გითხრა ხა სარწმუნოებრივ ღირებულებებს აფურთხებ. ესური ტალახს და შენ გინდა რომ ეს ყველაფერი ჩვეულებრივ გაგიტარო. და სახელმწიფო არსად არ მონაწილეობს ამაში, არც თავისი მორალით, არც თავისი კანონით, უგულებელ ყოფილია სისხლის სამართლის დანაშაული. აბა რა არის ვანდალისტური ქმედება? გამოვა ვინმე ხელისუფლებიდან და ამიხსნის ვანდალიზმი. რას ნიშნავს ვანდალიზმი? არის ზუსტად ეს. და პლუს ამას მე თუ მკითხავთ, ხო, გარდა ვანდალიზმისა, ეს არის მიმართულად განხორციელებული ჰიბრიდული ქმედება, რომელსაც უნდა იძიებდეს სახელმწიფო უშიშროება და რომელიც არის მიმართული მასათა აზრის აღსაგზნებათა რელიგიურ ნიადაგზე პროვოცირების მოწყობის ერთ-ერთი მთავარი აქტი არის ეს. მაგრამ რა თქმა უნდა, ეხა იმ უშიშროების სამსახურებში პირიქით ფული აქვს აღებული, რომ საქართველოში მოისპოს მართლმადებლური რელიგია, იმიტომ რომ საქართველოში არსებობს ერთადერთი ღმერთი დღესდღეობით, ეს არის ბიძინა ივანიშვილი. და ნუ პატრიარქთან ურთიერთობები დღევანდელი ხელისუფლების და ისეთი ფამილიარულია, მხოლოდ და მხოლოდ განპირობებულია იმით, რომ რამე არ მოხდეს ამ ხელისუფლების წინააღმდეგ, მასიურად არ მოხდეს საპატრიარქოს ნეგატიური პოზიციების გაჟღერება და რამე არ დააზიანოს დღევანდელ ხელისუფლებაში, ამან ამიტომ იხდიან საპატრიარქოში ესენი ფულსთვე და დაახლოებით როგორ უყურებენ, იცი, აი ნაყიდი ვირთხები რო არიან რა, ქართული ოცნება ასე უყურებს საპატრიარქოს. მე არ ვიტყვი ახლა რამდენად სწორი პოზიცია ეს, მათი ვირთხული საკითხები ერთმანეთში თვითონ გაარკვიონ მაგათმა, იმიტომ რომ საპატრიარქოს აღმოჩნდა რომ საკუთარი დაფინანსებული უშიშროება ყავს, აღმოჩნდა რომ საპატრიარქოს საკუთარი დაფინანსებული ხელისბიჭები ყავს, საკუთარი მომღერლები ყავს, საკუთარი რაინდები ყავს, საკუთარი პოპულისტი მღვდლები ყავს და ხელისუფლებას კიდე სხვა ცალკე. და როგორ შეიძლება რომ სინთეზი მოიძებნოს საზოგადოების ხალხის და რელიგიური მიმართულების ერთიანობის, როდესაც ყველა დაგსაქსულია და ყველა აბსოლუტურად დაკარგულია და ფაქტი სახეზია შეურაცხყოფა ქართული ერის საპატრიარქოს გავლით. თორე ხა როგორც ასეთი საპატრიარქო არ წარმოადგენს დღეს ქართული ერის სარწმუნოების დამცველ სულიერი სიძლიერის განმამტკიცებელ ორგანოს. არ არის ეს ასეთი ფორმით საპატრიარქო აღმახმად ხანის დროს და მურმანყურუს დროს, როდესაც ქართველი ძალიან უჭირდა და აშკარად მიდიოდა ეკლესიების ნგრევა, მაშინ უფრო დიდი რწმენა იყო საქართველოში ვიდრე დღეს არის, იმიტომ რომ მაშინ თავგანწირვითი ფორმები იყო.
ქვეყანაში და თუნდაც ბერბათა იუდორემ და უამრავმა ადამიანმა და რამდენმა მორწმუნემ მარტო თბილისში ღვთისმშობლის ხატს ვარ გადაუარეს თავისი სიცოცხლე დატოვეს და მტკვარი გაწითლდა ამან მოგვიყვანა ჩვენ დღემდე და არა იმან ამ გაყიდულებმა ხმას რო არიღებენ დღეს საქართველოსი ხატების შეურაცხყოფისთვის ის საპატრიარქო ბევრი ეგრეთ წოდებული მოძღვარი რო გამოდის და ყვირის მე მაგაზე ახლა გადავალ პატარა ხანში ჯერჯერობით მე ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე ვლაპარაკობ არც ერთი სისხლის სამართლის საქმე არ არის აღძრული პირიქით მიდი მისულები არიან იქ და ნატა ფერაძეს იცავენ რომ ნატა ფერაძეს არ მოუვიდეს არაფერი მე ვთვლი რომ აი ეს არის ძალიან საშიში აქტი და მე მიმაჩნია რომ ხელისუფლება პირდაპირ არის ჩართული კოლაბორაციაში საქართველოსში ნაციონალურ მოძრაობასთან იმყოფება კოლაბორაციაში რომ განადგურდეს რელიგია საქართველოსში ამას ძალიან ბევრჯერ გავიმეორებ ახლა დანარჩენი იქ არიან პატარა ხელის ბიჭები ან ბორგოშიე მორგოშიელები ალტინფოს კუდის ქვეშ მოაზრონე ტიპები რომლებიც ზოგი იქ მოტყუებით არის მიყვანილი რომელსაც ზოგს თითქოს უბერავენ გონებაში რომ ქართული ღირებულებების დაცვა მის მასინაულში ეგენი არიან ბიძინა ივანიშვილის უშიშროების რაღაცა იქ მიკერებული ქვედანაყოფი და მეტი არავინ ეგენი არასდროს არაფერს არ გააკეთებენ არც რელიგიისთვის არც ხალხისთვის ეს ხდება ყველაფერი მორგოშია ჯიბისთვის და ბიძინა ივანიშვილის რაღაცა ქუჩის თამაშებისთვის ეს არ არის მსახურება არანაირი ღირებულებების დაცვას ახლა არ დამიწყოს აქ ბარეორმა რაღაცების მე ამ ხალხს ძალიან კარგად ვიცნობ ძალიან ახლოს ვიცნობ და ძალიან კარგადაც ვიცი ეგენი რა მორალის პატრონები არიან რა ნათლი მირონს რო გაყიდის ისეთი კაცი ვერცხალს დაიცავს და ვერც რელიგიას დაიცავს და ფსევდო დისიდენციაზე არაფერს არ ვლაპარაკობ ზოგი რო ციხეებში ძალიჭდება და უშიშროება ფულს რო უხდის მე თითეული გატარებული დღისთვის იქ არსებობს კიდე ასეთები სხვადასხვა რო იცოდეთ რომ ამათი პატიმრობით მე ივაჭრონ სხვადასხვა ელჩებთან და სხვადასხვა გავლენის ტიპებთან საქართველოში სახელმწიფო ამ ფაქტს გაემიჯნა რადიკალურად გაემიჯნა და გადგა გვერდზე საპატრიარქო შემოიფარგლა იმითი რომ გამოვიდა ჯერ როგორ გამოვიდა გეტყვით რა სახელმწიფო რომ გაემიჯნა ამ ფაქტს პირდაპირ გეტყვით ეს არის სისხლის სამართლის თანაშაული ეს არის პირდაპირი პასუხისმგებლობა დღევანდელი შინაგან საქმეთა მინისტრის დღევანდელი უშიშროების მინისტრის დღევანდელი პროკურორის ეს არის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საქმე ფუნქცია მოვალეობების არ შესრულების გულისთვის და პირდაპირ ვადებ მათ აი ამ ღალატში ხელს და პირდაპირ მიმაჩნია რომ ისინი ამ ფაქტთან დაკავშირებით ადრე თუ გვიან არიან სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემული სხვა არის რაღაცა თანხა გაფლანგო შენი შვილი ნეპოტიზმით რაღაცა გაუშვა შენ იმგზავრო მამაშენის ეგრეთ წოდებული ხარჯებით ვითომ რო მამის პენსია იყოს და 14000 ყარებაშვილს რო ვეუბნები მე აქედან და სხვა არის პირდაპირ და უშუალოდ მიიღო მონაწილეობა განადგურებაში შენ ქვეყანაში საუკუნოვანი კი არა არსებითი რელიგიის რაც ქართველი კაცს თავი ახსოვს იმიტომ რომ ქართველი კაცის იდენტობა არის ქრისტიანული იდენტობა, მართლმადიდებლური იდენტობა და მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ერი არის მრავალ სარწმუნოებრივიანი, პირდაპირ ამას ვიტყვი, იმიტომ რომ არიან აქ ებრაელებიც, არიან მუსულმანებიც, არიან მუსულმანიზმის სხვადასხვა მიმართულების, ხაშიიტებიც არიან, არიან სუნიტებიც. მიუხედავად ამისა და კიდე ხო არიან და არიან სხვადასხვა მცირე რელიგიის ადამიანები წარმომადგენლები მიუხედავად ამისა ყოველთვის საქართველოში ქართული სარწმუნოება ქართული მიმართულება იყო მართლმადიდებლური დღეს გადაწყვეტ ეს რომ ეს საბოლოოდ უნდა მოისპოს და ამაში მონაწილეობს შინაგან საქმეთა მინისტრი თავდა შეიძლება თავდაცვის მინისტრიც არ გამოურიცხავ მაგას არა პირდაპირ ეს არ შემიძლია მაგას ხელი დავადო ამ წუთას ამაში მონაწილეობს პროკურორი ამაში მონაწილეობს უშიშროების მინისტრი. აი ეს სამი პერსონა, რა თქმა უნდა, არის წინახაზე, ვისაც უნდა წაიყენოს ბრალი. მე ვიტყვი ამას და ნუ ახლა გათენდება თუ არ გათენდება საქართველოსში, ხო, ეს თითოეული საქართველოს მოქალაქის სინდისე იყოს. გულახდილად გეტყვით, იმიტომ რომ კაცი რომელიც ამას უსმენს, უნდა იცოდეს, რომ სახელმწიფო მის კეთილდღეობას გაემიჯნა. და მზად არის რომ მიიღოს ახალი რელიგია. ეს რელიგია არის ბიძინა ივანიშვილიზმი, ქართული ოცნება. თქვენი გადასაწყვეტია თქვენ სინდისში ხამე რო დაწვევით და ჩაიხედავთ რამდენად არის თქვენი
ახალი ღმერთი, ვინც ამას სიჩუმით ეგუებით, ხო, თქვენთვის კეთილმოსურნე, გადახედეთ და ჭეშმარიტი აუცილებლად შეხედეთ კიდე ამას. ახლა გადავალ საპატრიარქოს დამოკიდებულებაზე ამ საკითხთან დაკავშირებით, რა. პოპულარული მამაოები. ყველაზე ну, როგორ ვიტყვი, იცი, ესენი არიან კერპთაყვანის მცემლები ჩვეულებრივ, რა. ან თეოლოგია ისწავლონ წესიერად, რო ელემენტარულ ფარგლებში მაინც ჩააჯინონ თავიანთი ეგრეთ წოდებული ბჟუტყური. ან რაღაცას მაინც დაუქვემდებარონ თავიანთი, როგორ გითხრათ ახლა, გამოხატულებები, იმიტომ რომ ყველაზე მეტი სამწუხარო რა, იცი, ამათი გვარების ახლები არა ახლა რელევანტული, მაგრამ არიან იქ რამოდენიმე და გამოდიან ეს ეგრეთ წოდებული ცნობადი თხები, რა, მე მაგათ მამაუებად და მხვდლებად არ მივიჩნევ და ლაპარაკობენ, რომ ასე წმინდა მატრონას ხატი არც ისე წმინდა არის და ვიღაცისთვის ეს არც ისე დიდი წმინდანია და ამას ლაპარაკობს 25 მილიონად დაფინანსებული ყანდური ეს დედა მოტყნული, როგორ არ მინდოდა დღეს შემეგინებია რა, მაგრამ აი პროსტო ნერვები არ მითმეს ამ ყველაფერს რო უსმენ. ჯერ ბიჭო ხატს რა შეჭirdება თქვენი დაცვა, ხატი იქეთ იცავს საზოგადოებას ხალს და მორწმუნეებს, მაგრამ ხვდელი რო ამას ლაპარაკობს, რო ეს ახლა იმდენად დიდი სარწმუნოებრივი ღირებულება არ არის ჩვენ რო ტაძარში გვიკიდია და ამიტომ ახლა ამას კი არ უნდა მივაქციოთ ყურადღება, დღეს შობა არის, ის უნდა გვეხაროდეს. შობა რო არის დღეს იმ ხატების, იმ რწმენის, იმ პატივისცემის, რელიგიური წვდომის და ურთიერთსინთეზის დამსახურება ერში, რომელიც ხალხმა მთელი ამ ხნის განმავლობაში თავისი სისხლით მოიტანა. და არა თქვენნაირი ნაბოზურების, თქვენ წვერებიანო ჩათალახებო. აი თქვენ გეუბნებით, თქვენ ვინც დუმილს ინარჩუნებს დღეს და შიში აქ იმისი, რომ ხვალდაზე სიმართლის თქმის გულისთვის განკვეთავენ. თქვენ არასოდეს არ გქონდათ მაგის ტრაკი გელაპარაკად სიმართლე. თქვენ ღმერთთან თანაზიარები არასდროს არ იყავით, თქვენ იყავით პოპულისტები, თქვენ იყავით აი რობა მაიბახებით მოსეირნე ვირთხები, რომელიც თქვენ ღმერთთან და ქრისტესთან არასოდეს არ ქონიათ შეხება და მით უმეტეს ქართველ კაცთან არ ქონიათ შეხება. მე მივიჩნევ, რომ ჩვენი მთელი ერის ისტორიის მანძილზე დღეს არის ყველაზე მდაბიოდ, ყველაზე დაბლა დაცემული საქართველოსი სარწმუნოებრივი საკითხი. დამსახურება არის ამათი და ესენი საერთოდ გამოსაყრელები არიან, იქე და ლუიჟის ურბნისი არის გასაკეთებელი. და აი როგორ გითხრათ, იცი, განდეგილობაში ვერ მონაზვნებია სანახავ ისინი გამოსაყვანი იქედან და ისინია მოსაყვანი ზუსტად საეკლესიო პოლიტიკის სათავეებში, თორე ქართველი ხალხის გადარჩენა და კეთილზრუნვა მათზე არ იქნება. არცერთი ქრისტიანული მართმადიდებლური წესი, რომელიც ერის და მრევლის სულიერი ცხოვრების კეთილდღეობისთვის არის საჭირო, დაცული არ არის. არასოდეს ესენი გულახდილად გიო ერთი კი გამოშტერებული, სხვადასხვა გამოშტერებულს რატო უძახი, მაგასაც გეტყვით რა, ის ქიფურიშვილი. აგერ მორგოშიას და მის ბანდას აყვა და იქ მათი ვერცხლის ტრიალს და ზუსტად იმიტომ გამოუსვეს ცელი ფეხებში, იმიტომ ზედმეტი ილაპარაკა. იმან თუ არა, ხა იმას დიდი სარწმუნოებრივი იმითია, როგორ ზნობებით არ მოსვლია მაგი. ბექაია ვარდოსანიძემ და იმან მოუტყნა ჭუის კოლოფი. მე უფრო მეტი ვიცი და მეც ვლაპარაკობ აი ეს ეგრე მოძღვარად რო იხსენიებს თავის თავს, რო განკვეთეს იმიდან, თუ შეუჩერეს მოქმედება რა მის გამოსვლებს და ესე შემდეგ და ესე შემდეგ. მე თავშივე უთხარი მაგას რა, რომ დაიწყო ამათ უკანალზე ზრუნვა მორგოშიების და ხელისუფლების და უშუშროების და ბეკავარდოსანიძეების მამათმავლების პირდაპირ ვიტყვი რა. ეხლა რო იძახის იმას, რომ მამათმავლების აღსარებებმა იმატაო, იმაში რა როგორ არიწოდა, თუ არიწოდა მაგისთვის მით უფრო ვარესი. ეს ყველაფერი არის ძალიან დიდი ფორმალობების ნაწილი, ესენი ერთმანეთში ეწევიან ბატალიებს და ვერ იყოფენ ფულს. დატაკებულები ერთმანეთში ყანდურიზმით უკვე არიციან ამგენმა რა გააკეთონ და ერთმანეთს როგორ გიპადნოქს უდებენ ამას. ხო, ფეხის დადება ქვია ამას რა. ჩვეულებრივად რომელი წმინდანის და წმინდა ღირებულებების დაცვაზეა ხალხო ლაპარაკი.
და ვინ დაიცავს ამას? ან ხალხს მართლა რა შეჭირდება თქვენი დაცვა, როდესაც ხალხი იქეთ იცავს მრევლს და მთელ სიწმინდეებს ქრისტიანულს, იმას რომ იყოს, რომ დაუშვას უფალმა და რა დაემართება ნატაფერაძეს? ნატაფერაძე მე ვფიქრობ, რომ ჩვეულებრივ განწირულია ეშმაკის ლუკმად და უახლოეს პერიოდში ჩვენ გავხდებით მაგისი მოწმე ხათთან მებრძოლი ადამიანები, როგორ მარცხდებიან. ნატაფერაძე კი არა, ისეთები დამარცხებულან მეფეები, ფაშები და ხანები და ასე შემდეგ. ჩვეულებრივი მოვლენა, ჰაგიოგრაფიული თქმულებები კი არ არის ეს. მაგრამ შემიძლია ძალიან უახლოესი წარსული გითხრათ. მე უბრალოდ ახლაბარაგობ ამ ეტაპში სასულიერო პასუხისმგებლობაზე, იმიტომ რომ საეკლესიო პასუხისმგებლობაზე, მე სახელისუფლებო პასუხისმგებლობაზე მე ვილაპარაკე თვითონ ფაქტთან დაკავშირებით და მე თქვენ გამოიტანეთ აზრი რა მაგარი ჩაძირულები ვართ ჩვენ. ახლა შეხედეთ ყველა დუმს, რაღაც 1-2 კაცი გამოდის, ვინც გამოდის კავშირში არის, არ ვიცი ახლა ცნობილებით, არ ვიცი ცნობილებით, არ ვიცი ისე ასე გამოდის ამ მორგოშიას და მორგოშიას როგორ ანაფორაში პირდაპირ ასე ვიტყვი რა, იმიტომ მაგას ღმერთთან და კაცთან და სამშობლოსთან რამე კავშირი არ აქვს. ესა ჩვეულებრივი ვაჭარი გამოდიან და იქ კივიან და იქ წივიან იმას, რომ ეს რა ქვია, ასე ხდება, ისე ხდება, მაგრამ არანაირი რეაგირებები, რაც რა თქმა უნდა, იგენი ვერაფერს ვერ გააკეთებენ. ჩვეულებრივ ეგზალტირებული ტიპები არის, აწყობს ამათი მართვა ვიღაცას და ამაში იხდიან ფულს, თორე რა თუნდა ახლა ამას რამის გაკეთება, ან უნდა გადადგას ნაბიჯი ცენტრალურმა ოფისმა, რომელიც არის საპატრიარქო, მოუწოდოს საზოგადოებას ამ ყველაფრისკენ, უნდა თქვას, რომ რადგან სახელმწიფო არ რეაგირებს ქვეყანაში ასეთ ვანდალურ აქტებთან დაკავშირებით, მაშინ ჩვენ ვართ მზად, ჩვენ მრევლს მოუწოდოთ და დაგანახოთ რამხელა ძალა გვაქვს ჩვენ თელერს და როგორ დგებით ჩვენ ჩვენი სიწმინდეების დასაცავად. ესა ბუნებრივი მოვლენა, ეს ვინმეს წინააღმდეგ მოვლენა მიმართული კი არ იქნება, ეს იქნება უბრალოდ ქრისტიანობის დასაცავად გაღებული აქტი, ეს მეტი კი არ იქნება. ასე არაკეთებდნენ, აბა, რას აკეთებდნენ გელაჩი წმინდანები და წმინდანებს დავანებოთ თავი, იმაზე მაქვს საუბარი, ბერები. ჩვეულებრივ ბერები დარწმუნებული ვარ, ის ხალხი წმინდანებია დღეს და უფალთან თანაზიარები არიან, ჩამოდიოდნენ და ბრძოლებში ღებულობდნენ მონაწილეობას ქრისტიანობის და მართლმადებლობის გადასარჩენად. თქვენ ახლა როგორ წარმოგიდგენიათ შუა საუკუნეებში, როდესაც მტერი უტევდა ერს, ვინმე რომელიმე ბერთაგანი ან მონაზონთაგანი ვინმეს მისცემდა იმის უფლებას შეურაცხყოფა მიეყენა წმინდა ხატებისთვის? სანამ ამისი შესაძლებლობები ექნებოდათ, რა ხელით და სიცოცხლით არ დაიცავდნენ ამ მონაპოვარს მართლმადიდებლურს? თქვენ როგორ გონიათ მართლა გჯერათ ამის? სადა დღეს ასეთი ძლიერი საქართველო სულიერად გაძლიერებული არსად არ არის, იმიტომ რომ არ არსებობს ამათ ჯიპებში, ამათ ქონებებში, ამათ ბუნაგად ქცეულ სორუებში არის დღეს ეგრეთ წოდებული ღმერთი, რომელიც დაიბადა თავლაში ძროხებთან და ვირებთან და თხებთან. ქრისტე ამათში არის ღმერთკაცი, რომელმაც გადაარჩინა მთელი გაცობრიობა? ამათ ჯიპებში არის უფალი? სადაა თქვენი პასუხისმგებლობა? გეკითხები, თქვენი პასუხისმგებლობა ის სად არის? როგორც მამა ბასილი ჩააგდეს ციხეში და დუმდით, იმიტომ რომ ძალადობას არ ამართლებდით თვითონ, მაგრამ ის იმაზე შეგეძლოთ თვალი დაგეხუჭათ, რომ თქვენი ძმა, თქვენი მოყვასი ვინმეს ფეხებით გამოეთრია ტაძრიდან და თქვენ ამას ეგუებოდით და ეშმაკთან იყავით შეგრულები, აი ისე ხართ დღესაც. კაცი არ დაინდეთ, ბიჭო, ხატს დაინდოთ თქვენ. და ღმერთისთვის როგორ გგონიათ, ხატი უფრო მნიშვნელოვანია დედამიწაზე თუ კაცი? თქვენთვის შეიძლება ხატია უფრო სწორად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის თქვენთვის ფულის მოტანის საშუალება, რომ ვინმე მივიდეს და ეთაყვანოს, იმიტომ რომ მე ფული ჩაგიგდოთ მაგ თქვენს ყულაბებში. მაგრამ ღმერთისთვის ხატი დედამიწაზე არსებობს, იმიტომ რომ იყოს კაცი და კონდეს რწმენა. და სად არის დღეს ის რწმენა, რომელიც თქვენ უფლის მიერ უნდა გაგევრცელებიათ დედამიწაზე და სხვათა შორის უსასყიდლოდ? ესეთი რწმენა არ არის თქვენ შორის, არ არის, არც ვალდებულება არ არის თქვენ შორის. თქვენ ვინ ზიხართ მაგ საეკლესიო პოლიტიკაში, თქვენ ყველა ეშმაკიშვილები ხართ,
თქვენ დუმხართ, თქვენ დანაშაულებრივად დუმხართ. Და თქვენ მე ვიცი, ისი კერძები იქნებით, როგორც უფალმა თქვა, რომ ჩემი სახელითო თუ ვინმე შეიყვანტო შეცოდებაში, მოემზადეთ იმისთვის, რომ დულაბის ქვები აიღოთო, მოიკიდოთ ზოგზე და ირბინოთო, მერეო მაგითიო. მე დარწმუნებული ვარ, მაგრამ ამითი რა ჩემ ხალხს, ჩემ ერს და ჩემ სარწმუნოებას ჩემივე ქვეყანაში. Am xela eri ro ispop. Axla me davsvam ese chekitqvas, nu amati, amati pozitsiebi gasagebia, jagmaidze ari sak patriarki, chveulebri amati patriarki ari jagmaidze, amati dedamtavari ari shorena, amati sitsmindi ari tsianidi, amati ძალიან ცუდი შედარებებია ესენი. Კლიენ სამაზე ლაპარაკი გულს, მაგრამ ახლა ნუ სიბრმავე და სიმართლის დაგმობა არის ყველაზე დიდი ბოროტმსახურება. Და ამას ვერ გავაკეთებ უბრალოდ რა. Და ჯიპები ამათი და ამათი განცხრომები და ვინ რითია რა ცოდვითაა დაცემული, კიდე იქ ეშმაკმა იცის, როგორი მიტევების უნარი გაქვთ ყველა უნახით. Am ქვეყანაში პედოფილები შეიწყალეს და თქვენ ეგრე გაუშვით მამალაძეც იღეს. Მე არ ვამბობ რომ ის წმინდანი იყო, მაგრამ აბა შეხედე როგორ გაიმეტეთ თქვენ, როგორ დუმდით ფორმალისტებო. Და ამ ყველაფრის მერე, როცა თქვენ კაცისთვის არ შეგიძლიათ წოდების მიტოვება, თქვენ ვინმე მრევლთაგან იქნებით, მრევლს გაუწოდებთ ხე? ეს არა, არ მგონია. თქვენ მრევლისთვის არ ცხოვრობთ. თქვენ ხართ აი მწიგნობრები, ბიბლიაში როა აღწერილი. Და კიდე მოვიყვან აი ამ სიუჟეტს, იმიტომ რომ თქვენ არი ფიქროთ მაკრო, თქვენ შეგიძლიათ ინტერპრეტირება მხოლოდ ბიბლიის ისე როგორც გინდათ. თქვენ წვერებიანო თხებო, გავიხსენებ იმ ფაქტს და ჯერ ერთი აღნიშნავ, რომ რისხანება ცოდვა ქრისტიანული მართლმადიდებლური რელიგიის მიხედვით რისხანება არის სერიოზული ცოდვა. და შეგახსენებთ თქვენ ყანდურებო, როდის ჩავარდა ქრისტემ რისხანებაში, გაიხსენეთ. აბა რატო ამაზე არ ელაპარაკებით თქვენ თქვენ მრევლს? ყველაფერზე როგარც პირი მოჩენილი და ყველაფერზე რო ტლიკინებთ მაგ, რატო არ ლაპარაკობთ იმას? რატო მარყვებით ამას? ქრისტე რატო ჩავარდა მრისხანებაში? მე ხო არ ვამბობ რო ქრისტე ცოდვილი იყო, მაგრამ ქრისტე რატო ჩავარდა მრისხანებაში? ისეთ ქმედებაში რაც ჩვეულებრივი ჩვენაირი მოკვდავებისთვის ცოდვა. Და როდის იყო ეს ამბავი? ეს ამბავი იყო მაშინ, როდესაც უფალმა დაინახა, რომ ტაძართან ვაჭრობდნენ თქვენნაირები. Და იქაურობა დაარბია კაცის ძალით. ნიყარ მუყარა იქაურობა, ფიზიკურად იბრძოლა, რომ ჩემი მამის სახლი სავაჭრო ცენტრად გადაგიქცევიათ. რომელი ეკლესია გაქვთ დღეს ისეთი, რომელიც სავაჭრო ცენტრი არ შე სავაჭრო ცენტრს არ შეიძლება გავდეს თქვენ? ყანდურებო, გეკითხებით ამას. ეგრეა, ამიტომ რო ნატაპერაძის ნაირები შემოდიან და ბილწავენ მონასტრებს და ტაძრებს და არ უნდა გვიკვირდეს მერე ეს ჩვენ ყველაფერი. არ უნდა გვიკვირდეს. აი ამითი მე თქვენთან დავამთავრებ საუბარს, თქვენ ციანი მადიდებლებო. დაბადების დღეები ულოცეთ, happy birthday to you. დაკავებული ხართ მარტო მაგითი, ვინ ვის როგორ მოულოცა დაბადების დღე, ვინ პატრიარქს მოუხარა თავი დაბადების დღეზე. კაია დაბადების დღეები, ცუდი არ არის, მაგრამ როდესაც შენ ქვეყანაში, შენ სარწმუნოებაში არაფერი არ აქვს ისე გაკეთებული, რომ საზეიმო გქონდეს ერთი კაცის დაბადების დღე, ის რიტუალად არ უნდა გადააქციო. შეიძლება იზეიმო უფლის დაბადება. მე მგონია შობას არ გიზეიმიათ იმხელა პატრიარქის დაბადების დღეს, რომ ზეიმობდით. არ აქმენ თავი შენისა კერპი, მე მგონი ეს მე არ დამიწერია, ხო? და ხე, თქვენ მადიდებლებო მაგ დაბადების დღეების, მე გეკითხები დღეს რა გააკეთეთ თქვენ იმისთვის, რომ სარწმუნოება იყოს დაცული? ვინმე დაგიშალა თქვენ ბრძოლა იმისთვის, რომ თავი გაციროთ ქვეყნის რელიგიისთვის? გეკითხებით ამას, ეს გულახდილად გეკითხებით. მე არ მაინტერესებს ვინ რა სიტყვის, ამ ალბათ ამ ბლოგს უყურებენ მოგვიანებით. მე არ ვამბობ იმას, რომ სასულიერო სამყაროში პატიოსანი კაცი არ არსებობს. მე ამას ვერ ვიტყვი და არ ვიტყვი.
dacă ertmanc nu knas rom sakartveloshi sasuliero samqaroshi ise moaktsios sakme rogorc lotma veripova daqebuli ikedan samkatsamde bolos padiusa da iqo bolos odongomori da iqo bolos dakceva da datsema mara dakcevomde datsema iqo da me fikrop rom amgzaze tken dgakhart ekhla rat sheekheba im sakitkhebs რითი არის ყველაფერი ეს ანგაჟირებული და გამოწვეული და მე გადავალ თვითონ ერის პასუხის მგებლობაზე რა ამ საკითხებთან დაკავშირებით. ხო, ნუ ვითომ რა იყო მოტივი ამისი ყოფილა თურმე რომ სტალინის ძეგლი ისას მაპატიეთ ძეგლი რა ხატი იყო თურმე დატანილი იმაზე რა ქვია ფრესკაზე და ნუ ამიტომ მივიდა და შეურაცხყვეთ სტალინი. Მე ამ ყველაფერს მივცემ ცით როგორ შეფასებას ვინაკეთებს ჯერ ამას და ვის წინა აღმდეგ. აი ეს უნდა განვიხილოთ ეს ყველაფერი რა, თორე ხაწერას რო თავისი კანონიკა აქვს, მე არ ვილაპარაკებ იქ როგორ უნდა იყოს წმინდანი გამოხატული, იქ დრაპირება უნდა კონდეს, იქ ხელში რა უნდა ეჭიროს, როგორი სტატიკური დგომა უნდა კონდეს, მზერა როგორი უნდა კონდეს, ეს ტეტრამორფი როგორ უნდა იყოს გამოსახული, ეს არის განხილვის ცალკე თემა. რა ახლა მე აქედან ეს რაც არ უნდა ვილაპარაკო, რა ხდება და როგორ ხდება. დღეს მე ამ ყველაფერში დავიკარგები და თავარ საქმეს გამოვტოვებ და ეს მაგარი არ მინდა რომ გავაკეთო რა. ამიტომ მე ვიტყვი, ვინც ის ხატი დაწერა, იმან იცოდა რას აკეთებდა. და იცოდა ძალიან კარგად კანონიკა. ეს ერთი და მერე მეორე რა. გულახდილად გეტყვით. აი სუბტ ადამიანური სახელმწიფოებრივი შეფასებიდან. თქვენი გაგებით, ვინც ის ხატი შეურაცხყო იქ, თუ სიწმინდე საკუთარი ერის საზოგადოების და სახელმწიფო სიყვარულია, რომელი უფრო დიდი წმინდანი ხართ თქვენ შორის, სტალინი თუ მიხეილ სააკაშვილის მრევლი? სხვათა შორის ის მრევლი, რომელსაც ურეკავდნენ, მაგ ის აუდიო ჩანაწერი და დავდებ და უბნებოდნენ, რომ ისაო რა ქვია, მიხეილ სააკაშვილი წმინდანად უნდა შევრიცხოთ და რა აზრის ახართო და 5-6 მაკაცმა აი თქვენ გადაწყვეტილებას ველოდებითო, თუ არა იმდენად აწამეს უკოცებაო მიშაო ციხეში რომ ზადვარ წმინდანად შევრიცხოთ. აი ესენი ეს მონები, ჩვეულებრივი ეს აზიზღარი არსებები, ეს ამებები და ეს მაღვალაკები მიდიან და ეკლესიაში 1000 ქართველ კაცს, 10000 ადამიანს და 100000 და 3 მილიონს უფრო ვიტყვის, სულში აჯუამენ ეს დედამოწყვლები. სტალინი ბიძია, თქვენ მოგწონთ, არ მოგწონთ, ასია, ისია, ერთადერთი კაცია, მე სტალინის დამცველი არავარ, მაგრამ თუ მიდგება იმაზე საქმე თუ რა ქართული მართლმადებელი ეკლესიისთვის გაკეთებული, ის არის რომ ავტოკეფალია მაგის დამსახურება რო აქვს იმ უბედურების წლებში საქართველოს. მე არ ვიცავ, მაგრამ ფაქტია, ეს არ არის მითი, ეს არის რეალობა. და მეორე შემთხვევა კიდე, როდესაც სტალინი გარდაიცვალა, რითი გაასვენეს იცი? დახეული ჩექმით და დახეული კიდელით. თქვენ დედამოწყნულებო კალოშით მოდით და უკვე იმდენი ქონება გაქვთ არაბეთის შეიხს ასწრებთ, ვიდიო რომელ კონძულზე აქვს თქვენ ბელაც ناقიდი დასასვენებელი და რომელ იმაზე აქვს იახტაზე დადებული ფული და რომელ ევროპის ისტორიულ ძეგლში აქვს შესყიდვით ფული ჩადებული, ეშმაკმა იცის და რომელ ბანკში რამდენი მილიონი გიდებთ, როცა თქვენი მთავრობა რო შეიცვალა 2012 წელს მარტო მაშინ თავდაცვის სამინისტროდან 50 მილიონი ევრო გაიტანეთ. თქვენ რამე ხო არ გეშლებათ? თქვენ ხო არ უბერავთ რაღაცას? შედარებით ფორმა გამოდის, რომ ნუ როგორი სახელმწიფოს ლიდერიც არის იყო სტალინი, ჯერტი შემქმნელი იყო იმისი თქვენგან განსხვავებით. და მეორე იდეალები იმას უფრო წმინდა გონია იმ სახელმწიფოს მიმართ, რომელსაც ემსახურებოდა, ვიდრე თქვენ ამ სამშობლოს მიმართ, სადაც წმინდანობას აპირებთ ხატების მაგივრად. ეს არის ამ თემის სახელმწიფოებრივი განხილვაა, თორე ჩვენი ქვეყნისთვის და ხალხის წინაშე ვის რა გაკეთებული, ამას განსჯის მხოლოდ ისტორია და ღმერთი. 9 წელი არ გასულა წესიერა თქვენი მართლობის მერე ნაცებო და ყველამ ვიცით, რომ დედამოწყნულები, პიდარასტები და პროჭები იყავით. უღმერთო და ურწმუნო ადამიანები, რომელიც საკუთარ შვილებს, საკუთარ დებს, საკუთარ ახლობლებსა უბედურებით ქართველ ხალხს
atahsirebdit. Dacă dres gindat ro, aseti iapi sentimentebit, viagatsaze magari gamuchdet. Aega, ma realobashi ra xteba, itsi? E Isaac Ashvili ariqo, romelis patriarch Sashubaue epistolis utsvlida da guavitsqda egambavi, kho ar daguitsxebi egambavi. Amiti me Abidzina Ivanishvilis ar uamartseb. Aman saertot siadinishi siandidi sheitana eklesiashi. Gamodis ra, nu akha Ivanishvilis temaze ro gadavide ra, eklesis tsinaagmde naketebi da kartuli istoriis tsinaagmde naketebi es sva sva tema aris, sva dialogi sagitxi. Mara ești tu când urime virtuabil, jo oligarhi, didari. Ima ze Ivanishvili ze bevri ruara peliarul la barago. Isk mara marto upal maro igavit cuara. Ise o gaucirdeba o didarso. Samotleși mo xodra o rogorzo. A Clemson nemsis conci gadroma. Xo, aie a kedan rogade mo videt. Tu când im gada sahedidan, da amisam gada sahedidan. Roga mo videt. Raga modis. Arhopil asta are nimic cu un zeci mii de adamiani, im sahem ci postan mi martebaș. Rombelsat, im sahure bună. Da, sahartul ăsta mi martebaș, im ramdeni rame cacașe nebul, cu un etroba im deni etat si zmarșe era gat na nahi. Arcept, prčkalev și politicuri partiis hmerț, da, arcmerore politicuri partiis hmerț. E saris realul, batore. Stalinis gamartleba. Tu când modi era gavide, amdeni dro, amdeni stalinisi ulilan gavida. Da, mere tu când tu îl aparakeps, vin me, ai mere kidemu ubrundebi am temas. Sits mi des mi arve hebi. Sits mi de beuri adamiani istui, sis adamiani, sits mi des matshore beli adamiania, pacti arois, mastruidnem beladat, imitorois, miacina troi, o subtat, sacraulat matshore beli kaci, თავისი იდეების მიმართ თქვენ ყველა დედა მოთხუნლად გთვლით. ვისთანაც პური არა გაქვთ ნაჭამი და ვისთანაც პური ჭამით იგენს დედის ტრაქს აგინებენ. ხუხაშვილი იყო გუშინ ივანიშვილთან იყო დღეს დედის ტრაქს აგინებს. ნელია იყო დღეს სააკაშვილთან იყო გუშინ სააკაშვილთან იყო დღეს დედის ტრაქს აგინებს და კიდე ცვლით ასე ერთმანეთში ადგილებს და ხართ მეტროვეებად და გადაქცეულებდა სტალინი თქვენაერ ხალხს უშვებდა ღმერთთან სალაპარაკოდ. Da, იყო თუ არა ეს რა თქმა უნდა ახლა ჰუმანური წესი ამას გადაწყვეტს ღმერთი. აი ეს არის რეალობა და ნატაფერაძეს რაც შეეხება მე მივიჩნევ რომ ეს ადამიანი არის შეპყრობილი ადამიანი. Და ციხეში თუ არა მისი ადგილი არის ფსიქოლოგიურ სავანტყოფოში. იმიტომ რომ იმაჩნია ავანტყოფად თუ სისხლის სამართლის დამნაშავე არ არის. Სხვა ალტერნატივა მას არ აქვს. Da, rovi comem, magali tat, gulahti dat ge unebi. Damu ki debeli sa cartuelos. Ara ise tiz rovi stresari. Ara me damu ki debeli sa cartuelos. Spet sam sa xure bis chem zuaneli me gamu vidziebdi am sa ket slogorts utxo kvernis religiuri dazuervidan kaketebul diversias. Aia aset she pasebas miutsemdi amas tu ადგილობრივი სისხლის სამართლის ფორმის ნიშნები არ ჩნდება და ვერ უღურებდით თქვენ ამაში. ეს არის ის რეალობა, რაზეც მე ვლაპარაკობ და რა თქმა უნდა, ახლა საქართველოში სხვადასხვა რელიგიურ კონფესიებს უაქვთ დაინტერესება, რომ ჩვენი მრევლი მიიტაცონ მის ხახაში, ეს ფაქტია და გადაიყვანონ ჩვენი მრევლი მის ურჯულზე და მის ჯიშზე და მის ქმედებებზე. Amis îmi surueli zalian beuria. Tăt cu ea am să arăt urmei am cu ea la părți vărchedaut. Ai magaz ghetrui tachela. Rache e heba, ședare bit, tu șeile. Meu picropru magari și urăți hoba, amati politicuri scheule bida, amati gahrțnili. Ghetuit ca accent, patonul așa, maze basus. Amati gahrțnile organisme bi și adaru Stalins. Dar atomat se sutcui. Is canhilui istoriu li pa racursia. Mi-a semi imaginea, magram. Ai es tema. Ai amati. Hoșeile baragața. S-a stors de rode, pra, balansi, honda arsebob des, ragați s-a tonva, honda girdes, ra. Ona s-a răgat să srodândep și mi-a urmă chiarizu. Honda da doșe să bem își simt zimeră, nu își echilibrăția în buchtes.
ძალიან დიდი სხვაობა, დიდი უფსკულია, თქვენ დედა მოტყნულება. მე მივდივარ, მოვდივარ შუა ევროპაში სტატინგრადის ქუჩას უყურებ. გამოვია რომ გავია რომ შევხედო სააკაშვილის ქუჩას, შევხედო ივანიშვილის ქუჩას, პრობლემა არ არის, ვიტყვი რომ შეიძლება რაღაცა დონის ღირებულებებად გადაიქეცით მსოფლიო საზოგადოებისთვის, გააკეთეთ მაგხელა რამე. შეიძლება ფართო მასისთვის და ფართო საზოგადოებისთვის მსოფლიო ომის მოგებაც იყოს იმის საბაბი, რომ გარკვეული ადამიანის ცხოვრებაში რაღაცა შეიცვალოს. და თქვენ რა გააკეთეთ, რომელი ომი მოიგეთ? საზოგადოება გაუმჯობეს და ტერიტორიები დავიბრუნეთ წაგებული ომების შედეგად განიავებული, შიმშილობა აღარ არის, გაეროს მონაცემები 300 ბავშვი რო კვდებოდა, აღარ კვდება? აგრარული მეურნეობა ამოუწიეთ თუ რა? პენსიონერს პენსია, ბიჭო, 30 ლარით მოუმატეთ და თქვენ 100,000 ლარი დაინიშნეთ. 100,000 ლარი პარლამენტარის ხელფასი, რომელსაც პენსიათ იღებთ. და სტალინი თქვენა ერთხელ დედას უტყნავდა, ხვრეტდა. ძალიან მალე აგზავნი და უფალთან სალაბარაკოთ. აი ეს ცუდი იყო თუ კარგი იყო, ეს რა თქმა უნდა, მე ამას არ წყვეტ, მე უბრალოდ ვაკეთებ იმ შედარებას. იმ სიმძიმეს გიდებთ იმ სასწორზე, ხო თვლით რომ თქვენ იმხელა წონა ხართ და გეუბნებით რა? არა ხართ თქვენ არანაირი წონა. თქვენ ახართ უბრალო ექსპლუატატორები, უტრაკო ხალხის კისერზე დამჯდარი, ბიჭო. ადრე თუ გვიან ეს ხალხი ფეხზე ანტრაქს ნახავს და ძალას იმისი რომ წამოწიოს და დედა მოგიტყნა თქვენ და დაგმარხოთ თქვენ საპატრიარქოსთან ერთად, თქვენ გავლენის აგენტებთან ერთად, თქვენ უშიშროებასთან ერთად. აი ესა რეალობა, რაზეც მე ვლაპარაკობ. აი ეს კიდე რო გამოვრიცხოთ ყველაფერი, ძალიან მარტივ შეკითხვას უსვამ და ამ შეკითხვის ირგვლივ კონცენტრირდები და მე ნუ რა ვიცი ხა ბატონს გავცემ პასუხს დავით გარეჯთან დაკავშირებით. ნებისმიერ თქვენგანს მართლმადებელ ქრისტიანს ვეკითხები რა, ნატა ფერაძე რო შესულიყო, აი ჩვენი მუსულმანი ძმების სიწმინდეებთან და შეურაცხყოფა მიიღენებია მისთვის, თუნდაც სინაგოგაში შესულიყო და შეურაცხყოფა მიიღენებია. დედას არ მოუტყავდნენ ეს მუსულმანები? ცოცხლად არ გაატყავებდნენ? არ იქნებოდა გასატყავებელი? ფეხით იქნებოდა ჩამოსაგიდი. მაგრამ ასეთ რამეს ვერ იკადრებს ვერავინ მათთან მიმართებაში. რატო იცი? ამას ექნება ძალიან სწრაფი რეაგირება. ძალიან ბრუტალური სწრაფი რეაგირება და რა თქმა უნდა, ვენაცვალე ხელში ყველა იმ მუსულმან ძმას, რომელიც თავის რელიგიას და სარწმუნოებას დაიცავს. და რა ერთხელ გაუგეთებიათ ეს მაგათ? და ჩვენ რა დაგვემართა? რა გამოდის იცი? მუსულმანები ჩვენზე მაგარი მორწმუნეები არიან და ჩვენზე მეტად მიაგებენ პატივს თავის სიწმინდეს. ასე მე შედარებას შეიძლება ვიღაცამ ეს ცუდად გამიგოს, მაგრამ ჩვენი ძმებიდან ავიღოთ მაგალითი. ჩვენ სარწმუნოებაში დამარცხებულმა მართლმადებლებმა ქრისტიანებმა, ისრაელის საკითხთან დაკავშირებით ვინმე მიდიაში რო გაბრდოს მათი რელიგიის შეურაცხყოფა, 9 ტყავიდან მოთხრიან და მოუტყნავენ დედისტრაქს, ვენაცვალე ებრაელებს ჯიგარში. რატო ვაქებთ? აი იმიტომ რომ იციან იმათ განცდა აქვთ თავიანთი სიწმინდეების დაცვის და თავგანწირვის. გვაქვს ჩვენ მაგის ტრაკი? არა გვაქვს. მინდა რომ კიდე ვილაპარაკო რა, მაგრამ ვერიდები რომ თითო სიტყვას წონი, ეს მე ვიცი რისგან გამოსული თემა არის. აქ ეს გაკეთდა ძალიან მიზანმიმართულად, რომ მოხდეს საქართველოში რელიგიურ ნიადაგზე პროვოცირება. და ეს არის ზუსტად ის გასროლილი ერთი ტყვია, რომელიც
რომელმაც უნდა მოკლა საქართველოს მართლმადიდებლური რელიგია და სხვა გზა უნდა გახსნას სხვა რელიგიების გასაძლიერებლად. Ამას ყავს თავისი დამრტყმელი. Მე არ შემიძლია აქედან ამ საკითხზე აგრესიით ვილაპარაკო. არანაირად არ შემიძლია. Იმიტომ რომ ეს იქნება კიდევ ერთადერთი ხელი შეწყობა იმ ძალების მიმართ, ვინ საქართველოში დაგეგმა ეს ყველაფერი. ჩვენ უნდა მოვთხოვოთ ამის პასუხი საპატრიარქოს. დღეს ახლა რო კონცერტებს დგამენ იქ. Ვიღაცა ერთ-ორ პროპაგანდო მღვდლად წოდებულ ხასთან გიარეულ საქმე. Თვითონ საპატრიარქოში ჯაღმაიძესთან აქვს საქმე, რომელიც ცივი განცხადებებით შემოიფარგლება რა. აი ეგ უნდა გადმოარდეს ძირს. Და მის ადგილზე უნდა მოვიდეს ღირსეული ადამიანი. Მცოდნე. Და მორწმუნე პირველ რიგში, სანამ მცოდნე იქნება. Იმიტომ წიგნობარი შეიძლება იყოს ბევრი, მაგრამ მორწმუნე და მოწამეობრივი ცხოვრებისთვის თავგადებული შეიძლება იყოს ძალიან ცუდი. Всё, ай акедан გამოდივარ მე. Რა შეიძლება საკითხს დავით გარეჯიდან მიმართებაში ეს შეკითხვა იყო დასმული, მე მიმაჩნია რომ ეს არის ჩვეულებრივ საპატრიარქოს ვაჭრობის საგანი ხელისუფლებასთან შეთანხმებით. აზერბაიჯანმა ამათ ჩაუსხა თავიანთ ჯიპებში ბენზინი და ასე იყიდა საპატრიარქო. და ესე ასე გაყიდეს ის აღდგომის ტაძრის ტერიტორია ზევით. Всё. Მე დაუბრუნდები რა თქმა უნდა, და განვიხილოთ ეს საკითხი უფრო სიღრმისეულად, მაგრამ ამ ეტაპზე მე არ მივიჩნევ, რომ ამას უნდა მოვაყოლოთ ჩვენ გავრცობა. დავაკვირდეთ პროცესებს, პოლიტიკურ და საეკლესიო პროცესებს. გმადლობთ.